გეგელი ამერთვება პარტია ლელოს ერთ-ერთი ლიდერი გრიგოლ მოგესალმებით დიდი მადლობა ჩართვისათვის მინდა კითხო ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში როგორც გრიგოლს მინდა კითხო და არა როგორც ასე ვთქვათ პოლიტიკურ სუბიექტს და პოლიტიკური პარტიის წევრს როგორ ხედავ ამ პროცესს რა მოლოდინები გაქვს საერთო ჯამში იქნება თუ არა მეორე ტური იმდენად წარმატებული როგორიც ასე ვთქვათ სასურველია დემოკრატიისათვის მინიმუმ და თუ არა და რა უნდა მოასწროს კიდევ ოპოზიციამ ამ ორ დღეში მოგესალმებით არჩილ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს დიდი მადლობა მოწვევისთვის და ჩართვის შესაძლებლობისთვის პირველ რიგში მინდა დაგეთანხმოთ აი ხოლმე გისმენდით და ზუსტად ჩემი ვერ ნააზრევი და გულის ტკივილიც შეიძლება ითქვას მახსენდებოდა ჩვენ გვჭირდება განვითარებაც და დემოკრატიაც აი ჩემთვის როგორც ერთი რიგითი მოქალაქისთვის და როგორც პოლიტიკოსისთვის ეს არის მართლაც კრედო აი ეს არის ის წამს და ისიც ყველა ჩემი გადაწყვეტილებით ჩემს სტილს ვიბრძვი იმიტომ ჩვენ მართლაც ქონია განვითარება ამ ქვეყანაში დემოკრატიის გარეშე და ქონია ფაზა ყოფილა ყოველ შემთხვევაში როდესაც მარჩათლოს ამას დემოკრატიას უწოდებაც ბოლო წლებში გვაქვს ქონია დემოკრატიის ალუზია ასე ვიტყოდი მიახლოება ერთგვარი დემოკრატიასთან ისო განვითარება აღარ ქონია საერთოდ ჩვენ გვჭირდება ორივე და თან ორივე გვჭირდება პროფიციტში ორივე გვჭირდება ძალიან დიდი დოზით იმისათვის რომ გქონდეს განვითარების პერსპექტივა განვითარების პოლიტიკა და იმავე დროს ეს არ ხდებოდეს დემოკრატიის და დემოკრატიული უფლებების ხარჯზე ამიტომ ამოსავალი წერტილი უნდა იყოს სწორედ ეს და ამაზე უკეთესი პრინციპში კოალიციაზე სასაუბროთ ის თუ რატომ გჭირდება კოალიცია მე არც არაფერი მაგონდება პრინციპში თქვენივე ფრაზა მინდა ვაციტე რომ აქაც აი ამისათვის გჭირდება კოალიცია და საზოგადოებრივ კოალიციური მოდელები რომ შევძლოთ ერთი მხრივ სწრაფი განვითარება ანუ კომპეტენციების შეკრება ვიღაცამ ქალაქის მართლობა იცის კარგად ვიღაცამ ინვესტიციის მოზიდვა ვიღაცამ გამწვანება და ასე შემდეგ ეს არის ხო კოალიციის იდეა მთელი ფილოსოფია რომ ჩვენი კომპეტენციები განვავითაროთ შეძლების დაგვარად მაქსიმალურად განუჩვენოთ პარტიულ პოლიტიკურობისა და იმავე დროს ერთმანეთი ვაკონტროლოთ აი ურთიერთკონტროლი არის მართლაც ყველაზე ფუნდამენტური სიტყვა ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ეფექტიანი მოდელი იმისა რომ უზრუნველყოფილი იყოს ბიუროკრატიული როგორ ვთქვათ ჩახლართულობის გარეშე კორუფციის დამარცხება ხო ძალაუფლების ჭარბად მონოპოლიზების დამარცხება და ძალაუფლების განაწილება და ურთიერთკონტროლი არ ნიშნავს არც დაყოფას არც დაქსაქსვას არც რაღაცა ცუდს ასე წარმოგვიდგენენ ყოველთვის რომ ვერ მუშაობს გამართულად სისტემა თუ არ არის ერთხელში აი ღარიბაშვილს რომ ვკითხოთ საერთოდ უნდა გავაუქმოთ მერებით, საკრებულოებით, ადგილობრივი თვითმმართველობაც, საერთოდ ყველაფერი უნდა იყოს მონოპოლიზებული და ცენტრალიზებული. პირდაპირ თქვა ამ ადამიანმა, ხო? ჩვენ გვახსოვს რამდენიმე დღის წინ პირდაპირ განაცხადა, რომ აზრიც არ აქვს განსხვავებული მერების არჩევასო, რადგანაც ცენტრალური მთავრობა ერთი ნაბიჯის გადადგმის საშუალებასაც კი არ მისცემს. წარმოიდგინეთ, ესე იგი, როგორი ანტიდემოკრატიზმი და როგორი შეურაცხყოფა ყველა იმ ადამიანის, ვისაც სწამს იმისი, რომ მის სოფელს, მის თემს, მის ქალაქს, მის დაბას უნდა მართავდეს მათიანი, კომპეტენტური და სწორი ადამიანი. და წარმოიდგინეთ, როგორი ანტიდემოკრატიზმია თან იმ ძალისგან, რომელსაც მეტი თვითმმართველობა ეწერა ბანერებზე, ყველას მინდა შევახსენო, ვებერთელა ბანერებზე, რომელშიც მილიონები ჩადეს, მანამ სანამ საერთოდ გააუქმეს ნახევარი თვითმმართველობა ქვეყნის მასშტაბით, ხო? სიყალბე მაშინათვე ძალიან კარგად გამოშთა და ახლა კიდევ ერთხელ ნახეთ, რომ არავითარი თვითმმართველობის და არავითარი დემოკრატიის ამ ხალხს არ სწამს და არც ერთი დღის განმავლობაში რეალურად არ სწამდათ და მე ვფიქრობ ეს სიმპტომატურია აი შიში შენივე ხალხის, შენივე საზოგადოების, ძალაუფლების დანაწევრების და იმის რომ შეიძლება რომ განსხვავებული აზრი იყოს. ეს ღარიბაშვილს ზარავს შიშის დღესავით, რომ შეიძლება რომ ვიღაცა განსხვავებულად ფიქრობდეს შენგან და თან თანამართლობის რეჟიმში იყოთ, იმიტომ მას ხომ ეს ღარიბაშვილს რატომაც აქვს გავს დამოკიდებულება, გასაგებია, ასე ვთქვათ, არსებობს კომპლექსები, რომელიც ადამიანს შეიძლება კონდეს, იმიტომ რომ ვერ უახლოვდება მისი იმიჯი, მის სტატუსს, ის არის პრემიერი, რომელსაც არანორმალური ძალაუფლება აქვს, მაგრამ არავინ ამათ არ აღიქვამს, პლუს არის საკმაოდ წარუმატებელი ხელისუფლების პრემიერი და ეს სრულიად გასაგებია და ეს ჯამში რიტორიკა რა თქმა უნდა ისინი ასე არ აპირებენ და ვერც დააპირებენ, მაგრამ აი შენ როგორ ფიქრობ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც დღეს საჭიროა მეორე ტურში ვთქვათ, ოპოზიციის გასამარჯვებლად, ან პირიქით, ვთქვათ, ხელისუფლების გასამარჯვებლად, აი მათ ცნობიერებაზე, რომელმა მხარემ უფრო უკეთ იმუშავა, საიმისოდ, რომ ანუ ქართულ მოუცნებამ უფრო და ასე ვთქვათ, მოახერხა აჩვენოს, რომ ისევ
ჩვენნაირი არასასურველი გინდოდეთ, მაგრამ არ შეცვალოთ არაფერი, იმიტომ რომ აი ეს მოგატყუებთ თქვენ შვილიშვილებს, ხვალები აქვთ გადასახდელი, მაგრამ შვილთა შვილებსაც გადავახდევინებთ. მაგრამ სამაგერ ჩვენ რაღაცა უფრო რაფინირებული ტექსტებით გამოვალთ და გაგაგებინებთ იმას, ისი მოსმენაც გსურთ, აი რაღაცა არა მიშას დავასრულოთ მიშა და ასე შემდეგ. თუ ოპოზიციამ, რომელიც ცდილობს აჩვენოს, რომ აი ჩვენ თანამშრომლობთ, კი რაღაცა შეხედულებები, იდეოლოგია გადავდეთ, მაგრამ ცდილობთ მყარი თანამშრომლობა შევქმნათ და აი ეს კოალიციური მთავრობები ამ ეტაპზე, რაც თვითმმართველობა სჭირდება, როგორც საჩვენებელი საშუალება, სამისოდ რომ ბოლოს და ბოლოს შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში მოქალაქე დააკვირდეს, გაამართლებს თუ არა ასეთი კუნძულები, ასე დავარქვათ, კოალიციური, იქნება არ ამართლებს და თვითონ ოპოზიცია თანხმდება საბოლოო ჯამში ამაზე. ყოველ შემთხვევაში აი ესეთი ალტერნატივების სივრცე რო გაჩნდეს, აი ვინ უფრო დამაჯერებლად იმუშავა, საიმისოდ რომ ადმინისტრაციული რესურსების მიუხედავად მაინც მოსახლეობის ნება მკვეთრი გახდეს. ძალიან კაი შეკითხვა. სანამ გადმოვიდოდეთ და ვუპასუხებდეთ სულ წამით თქვენებართვით დავამატებ, აი ღარებაშვილის ნათქვამის სიყალბე და სისულელე, რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნოთ, მან ხომ თქვა, რომ აზრი არა აქვს მერის არჩევას, სადაც არის უმრავლესობა ოპოზიციური და სადაც ცენტრალური მთავრობის ხალხია, ხო, ასე ვიტყვით. მე მას მინდა შევახსენოს ზუგდიდში, რუსთავში, ზენაკში, წალენჯიხაში, ბათუმში უკვე არის ოპოზიციური საკრებულოები. ესე იგი, გამოდის, რომ თავისივე მერობის კანდიდატებს მეღიმება მას ძალიან, მან პირდაპირ უთხრა, რომ არანაირი აზრი თქვენს იქ არჩევას არ აქვსო და ხალხსაც მოუწოდა. და თან თუ ბოდიშ შეგაჩერეთ, თუ გავითვალისწინებთ, როგორ ურჩია ერთ-ერთ კანდიდატს მერობის, რომ გზა დაუთმე ოცნების საკრებულოსთვის ოცნების მერსო, მაშინ პრემიერი უნდა გამოსულიყო სიტყვით, რომ სადაც საკრებულო ოპოზიციას ეკუთვნის უმრავლესობა, დაანებეთ ქართული ოცნების წევრებო და მოხსენით კანდიდატურა და დაუთმეთ ოპოზიციასობა. ესეთი ლოგიკა ასე ვრცელდება. თავისივე ლოგიკებში, ბჭყალებში ლოგიკებში არის ძალიან ახლავ რთული იმ მიზეზით, რაც თქვენ უკვე თქვით, ახსნა სწორედ ის არის ის დაბნელობა, რაც მას გააჩნია, იმიტომ ის თავის თავთან არის ძალიან დიდ აცდენაში და იმ მოლოდინებთან, რაც პრემიერსა და მის რეალობას შორის არსებობს. რა შეიძლება თქვენს კითხვა ძალიან კაი შეკითხვა. მე ვფიქრობ, მე შეიძლება მიგაძებულიყო ბუნებრივი, იმიტომ რომ ხარეს წარმოვადგენ ამ კითხვისა. თუმცა ობიექტურადაც მე ვფიქრობ, რომ უკლებლივ ყველა პარამეტრით, უკლებლივ ყველა თვალსაზრისით ოპოზიციამ აჯობა ქართულ ოცნებას აი ამ ძალიან კრიტიკულ 10 დღეში, მათ შორის საზოგადოების მობილიზების თვალსაზრისით და აქ საუბარი არ მაქვს ვინ რამდენი ადამიანი გამოიყვანა სად. მე ამით საერთოდ არ ვიტყვი და ყველას მოუწოდებ არ დაითვალოს. თქვა განწყობები და მუხტი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივად ვიკითხა, მოდით რომ მე არ თქვა, ვინ აჩვენა მეტი დადებითი ენერგია ცალსახად ოპოზიციამ. ქართული ოცნების გვესმოდა ისევ საუბარი იგივეზე, რაც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, თავის თავს ელაპარაკონ ეს მერებად რო ყავთ მთელი ნაციონალური მოძრაობა და გინდა მართლმსაჯულების სისტემაში და გინდა სამართალდაცვა ორგანოებში თვითონ რო ყავთ დაწინაურებული ყველანი ის ადამიანები, ვისზედაც ეხა აპელირებენ და ვის მიერ ჩადენილ და შექმნილ სისტემაზეც აპელირებენ, ხო, ჩვენ რატო გვიხსნიან? მე რატო მიხსნიან, ან ჩემს კოლეგებს რატო უხსნიან, არ ვიცი, დროაში თუ გირჩში თუ ევროპულ საქართველოში თუ იგივე ნაციონალურ მოძრაობაში. ვის ელაპარაკებიან იმ სისტემაზე, როცა თვითონ აქვთ შეწოვილი ეს სისტემა. აქედან დავიწყოთ ეს ერთი და მეორე, რაც არ უნდა იყოს ამაზე, ხო, სად არის მომავლის ხედვა? აი, ვის უთხრა ქართულმა ოცნებამ, რის გამო უნდა ავირჩიოთ? ძალიან მარტივად, ხო? ეს ხო ლეგიტიმური კითხვაა, წიასაარჩევნო პერიოდში მე ხომ უნდა ვიცოდე, რატომ უნდა ავირჩიო ადამიანი? ჩვენ ვამბობთ ძალიან კონკრეტულ რაღაცებს და თან კონკრეტულ მოდელს თავაზობთ, რომელიც მართლა განსხვავებულია და მე ვფიქრობ, ჩვენ შევთავაზეთ საზოგადოებას დადებითი დღის წესრიგი, შევთავაზეთ რეალურად აი სისტემური ჩიხიდან გამოსვლის წამალი, რომელშიც მარტო ახლა კი არა ვართ 30 წელია ბარემ იქავართ და ვერაფერ გამოვდივართ, ხო? ჩვენ ვთქვით, რომ უნდა გავანაწილოთ ძალაუფლება და უნდა შევცვალოთ აი პარადიგმა, ფორმულა იმისა თუ როგორ მართავთ, იმიტომ ნიკა კი არ არის წამალი, ან არ ვიცი მე, ლანა, ან ვიღაც სხვა იმ კოალიციური კაბინეტში. აქ თავარი წამალი, რა თქმა უნდა ეს ხალხი და თავის კომპეტენციაში შემართება წამალია, მაგრამ თავარი წამალი აქ არის სისტემური გამოსავალი, ხო? სისტემურად განსხვავებულად უნდა ვიაროთ იმისათვის, რომ იგივე აღარ დაგვემართოს. უნდა დავამარცხოთ ივანიშვილი, მაგრამ აღარასდროს არავინ და აქ აზრი არ აქვს ვიზზე იქნება საუბარი, არავინ არ უნდა იყოს არც ერთპიროვნული და არც ერთპარტიული მმართველი. აი ჩვენ თუ ამას შევძლებთ და ამისაკენ გადავდგავთ ნაბიჯებს, თბილისშიც, ზუგდიდშიც, ბათუმშიც, ქუთაისშიც, რუსთავშიც და ყველგან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდგით სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით. აქ ხო პარტიაზე არ არის საუბარი. პარტიაზე ფერად უფრო მნიშვნელოვანი არის სამშობლო და სახელმწიფო, ეს არ არის ცარიელი სიტყვები, ხო?
მე მგონი ეს არის ისეთი იდეალები, რომელსაც უნდა ვემსახუროთ ძალიან მარტივად ყველანი ჩვენი ქმედებებით, ხო? ბუნებრივია განსხვავებულად ხედავთ რაღაცებს, მაგრამ ყველა ხო ჯამში ვსწავლობ და ჩვენ სახელმწიფოს ვემსახუროთ კარგ შემთხვევაში. სხვაში უკვე ცუდი პოლიტიკოსები ვართ და ცუდი ადამიანები ვართ ჩემი აზრით. ხო? ამიტომ ამ იდეალიდან გამოვიდეთ ძალიან მარტივად. ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთპიროვნული მართლობა სამად დამთავრდება, ურთიერთკონტროლის მექანიზმების ამ არ იქნება კულტურა ურთიერთკონტროლისა, არაფერი არ შეცვლილა ჩვენს ქვეყანაში რა აზრი აქვს იქ მერე გრიგოლი მართავს თუ ვინ მართავს, არანაირი აზრი არ აქვს თუ სისტემა არ შეიძლება და მე მგონია რომ ჩვენ ამ სისტემის შეცვლისაკენ გადავდგით ნაბიჯები და ვაჩვენეთ ნაცვლად აგრესიაზე და ერთი და იგივეობას ლაპარაკისა, ვაჩვენეთ რომ ჩვენ შეგვიძლია რომ დავდგეთ ღირებულებების გვერდით, ღირებულებების ირგვლივ გასაგებია. ასე მე მგონია ოპოზიციამ ბევრად უფრო ეფექტიანად იმუშავა ამ დღების განმავლობაში და რა თქმა უნდა ვიარეთ ძალიან ბევრი ოპოზიციურმა კოალიციურმა კაბინეტმა ფაქტობრივად უბანია ჩააგდო 6 და 7 საათი ფეხი დადიოდა. როგორი არეთ ამას სულ რამდენიმე დღეში ვნახავთ, თუმცა მე ნამდვილად ამ შემთხვევაში აი თავად იდეას რომ ვნახოთ რამდენიმე კუნძული როგორ გაამართლებდა საპილოტედ ასე დავარქვათ კოალიციური მართლობის, მე ვფიქრობ რომ მოქალაქეები აი ამ შესაძლებლობაზე უნდა დაფიქრდნენ. თუ კი ვთქვათ მკაცრი ცვლილებების მოქალაქეებს ეშინიათ გასაგები მიზეზების გამო რომ ვთქვათ აი პირდაპირ საპარლამენტო მანდატი კოალიციისთვის არ მიეცათ, აი ძალიან მარტივი, ბევრად უფრო უმტკივნეულო შესაძლებლობები არის კოალიციური თვითმმართველობები და იგივე ხალხმა მათ შორის ვინც ხელისუფლებას მეორედ შანსი მისცა რამდენიმე წლის წინ და მე უკვე მესამედ იგივე ხალხმა სწორედ უნდა მისცეს ახალ შესაძლებლობას შანსი, იმიტომ რომ ნახოს ბოლოს და ბოლოს ვნახოთ თანაბარ ველში როგორ გაეჯიბრება ხელისუფლება და კოალიციური მთავრობა თვითმმართველი ქალაქების მართვის დონეზე. ეს ალბათ მოქალაქეებმა ძალიან კარგად უნდა გააცნობიერონ და ძალიან საინტერესო და საჭირო სანახავი იქნება, იმიტომ რომ ეს ჩვენ ძალიან კარგად დაგვაკვალიანებს შემდეგი არჩევნებისთვის, მიუხედავად იმისა, ეს რუდის იქნება ვადამდერი რიგარეშე თუ ასე ვთქვათ რიგითი 2024 წელს. დიდი მადლობა გრიგოლ, მე ვურჩევ ყველა მოქალაქეს აუცილებლად მივიდეს ხმის მისაცემად საარჩევნო უბანზე, საკუთარი პოზიცია გამოხატოს, სწორედ ამისთვის მე მივდივარ პირადად რეგიონში და ასევე რა თემაც ყველაზე მეტად გვაუწყდება ამასობაში ათასობით კოვიდის დადასტურება გვაქვს ყოველდღიურად და ასევე ათობით გარდაცვლილი ადამიანი და ამ პოლიტიკური პროცესების გადამკიდე ეს თითქმის გვავიწყდება და არ დაგვაუწყდეს რომ აცრად დღეს ერთადერთი შესაძლებლობა არის საკუთარი თავის გადასარჩენად, მით უმეტეს ჩვენ ჯანდაცვის იმედზე ვერ ვიქნებით. თქვენ უყურებთ პოლიტიკას არჩილ გამზარდიას თან ერთად და შევხვდებით სამშაბათს, იმედია მშვიდობიან სამშაბათს. დროებით.